ჭეშმარიტ გმირად კარტოგრაფები საქმის მთავარი ანტიგმირი რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენს ასახელებს. ბიძინა ივანიშვილი დავით ხიდაშელის მადლიერი ამით კი დაკავებული მეცნიერების ოჯახის წევრები და ადვოკატების თქმით დადასტურდა, რომ კარტოგრაფების საქმე პირადად ოლიგარქის წინასაარჩევნო დაკვეთა იყო. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართული ოცნების გადამდგარი თავმჯდომარე პატრიოტული გრძნობებით მანიპულირებას განაგრძობს. ის ინტერვიუში ირწმუნება, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი შუაზე იხლიჩებოდა. რუსეთის ღია ინტერესებზე მიუთითებენ ხელისუფლების ოპონენტები. ქართულ ოცნებაში კი ივანიშვილის გზავნილებს უცვლელად იმეორებენ. მილიარდერის განცხადებების პარალელურად აქტიურობს პროკურატურა. დღეს დაკითხვაზე დაიბარეს დემარკაციის კომისიის ყოფილი თავმჯდომარე, რომელიც ამ დრომდე მედიასთან არჩანდა. არ შემიძლია მადლობა არ გადავხადო დავით ხიდაშელი. რაც მან გაუკეთა ქვეყანას, მე ვთვლი, რომ ეს არის ჭეშმარიტი გმირობა. ჭეშმარიტ გმირად ბიძინა ივანიშვილმა კარტოგრაფების საქმის მთავარი მოწმე გამოაცხადა. რუსეთიდან რუკების ჩამოტანისთვის დავით ხიდაშელს ივანიშვილმა მადლობა გადაუხადა. ივანიშვილი ამბობს, რომ ხიდაშელმა ქვეყანას შერცხვენას და დაპირისპირებას მეზობელ სახელმწიფოსთან გადაარჩინა. საქართველო-აზერბაიჯანის შორის საზღვრები ამ დრომდე შეუთანხმებელია. რაც გულისხმობდა ივანიშვილი, არ დააკონკრეტა. ჩვენს მეზობელთან კამათსაც გადაგვარჩინა და სირცხვილსაც, რომ ჩვენი კულტურის ძეგლი რამის შუაზე იჭრებოდა, ამასაც გადაგვარჩინა. ეს გააკეთა გულწრფელად. მე პირადად უამრავი მადლობა გადაუხადე მას და მომეცი ახლა საშუალება ვისარგებლებ და საჯაროთაც. კი ბატონო, სულ რომ ვალი მიმღება მეთქი მანკაცის და საჯაროთაც მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს, რომ ეს არის ჭეშმარიტი დედიკაცია და დიდი პიროვნება. ივარი მელაშვილისა და ნატალია ილიჩოვას ბიძინა ივანიშვილის პირად პატიმრად მიიჩნევენ დაკავებული კარტოგრაფის ოჯახში. მელაშვილის ცოლი ამბობს, რომ ხელისუფლების მართულმა პროკურატურამ კარტოგრაფები ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნების დასაკავებლად გამოიყენა. თუმცა იმის გამო, რომ ისინი პროკურატურასთან გარიგებაში არ შევიდნენ, ციხეში ამყოფებენ. როდესაც მან იცის, რომ ეს ორი ადამიანი უდანაშაულოდ ყავს დაპატიმრებული და პირადი მისი პატიმრები არიან, ცნობილი იყო, რა თქმა უნდა, რომ ბიზნესგან მოდიოდა ყველაფერი. ივანიშვილისა და ხელისუფლების სხვა მაღალჩინოსნების განცხადებები ადასტურებს, რომ საქმე მმართველი პარტიის დაკვეთით წინასაარჩევნო მანიპულაცია იყო. ადვოკატების მოთხოვნის მიუხედავად სასამართლომ აღკვეთი ღონისძიება არ შეცვალა და ისინი უკვე 4 თვეა საკანში შედან. ამბობენ, რომ ამ საქმეზე განაჩენი პროკურატურაში უკვე დაწერილია. თითქოს ძეგლის შუაზე გახლეჩა სგან იხსნა, ესე ვთქვათ, ბატონმა ხიდაშელმა ჩვენი ქვეყანა. მინდა შეგახსენოთ ყველას, რომ 96 წლიდან ერთი სიტყვაც არ თქმულა კომისიების მიერ დავით გარეჯის საკითხზე. ამ საქმის წამოწყების პოზიტიურ კონტექსტში მოხსენება ჩვენთვის არის სიგნალი, მისი მხრიდან გაგაჟღერებული სიგნალი, როგორც სასამართლოს მიმართ, ასევე პროკურატურის და სხვა უწყებების მიმართ, რომ ეს საქმე უნდა მივიდეს ბოლომდე და კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ამ საქმეზე განაჩენი დიდი ხნით ადრე რეალურად გამოტანილია. რუსეთიდან ჩამოტანილი რუკები მოსკოვის ხელისუფლებასთან დაკავშირებული ბიზნესმენის ხელით რუსულ დაინტერესებაზე მიანიშნეს ოპოზიციისთვის. მათი განცხადებით ივანიშვილი იტყვება, როდესაც ამბობს, რომ საზღვრების საკითხი გადაწყდა. ხიდაშელი არის ყველასთვის დამწვარი პირდაპირ ფსბ-შნიკი და მისი ხელით გაკეთებული საქმე არის უზნეო და ამორალური, იმიტომ რომ ორი პოლიტპატიმარი დღეს ივანიშვილის პირადი პატიმრები დღეს ციხეში იმყოფებიან მაგის გამო. რუსეთის ინტერესებში იყო და ბატონი ხიდაშელი გასაგებია, რომ არავის შემთხვევაში საქართველოს ეროვნულ ინტერესებს არ ემსახურება, იგი ემსახურება პირდაპირ ჩვენი ოკუპაციის, ასე ვთქვათ, პრის ინტერესებს. ხიდაშელი პირდაპირ იყო შავბნელი ხიდაშელი, რომელმაც მოსკოვიდან ჩამოიტანა რუკა, ის იქ მოღვაწეობს. ასევე ნახსენებია პანამა ფეიფერებში და ოფშორებში მიდის მისი კვალი. ასევე, როგორც ივანიშვილი ლაპარაკობს, არის მისი პარტნიორი. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ამ საქმეში გარდა წინასაარჩევნო დაკვეთისა არის ასევე რუსული ხაზი. კარტოგრაფების საქმეზე 5 თვეზე მეტია მთავარი პროკურატურა გამოძიებას აწარმოებს. დღეს გამომძიებლებმა ხელმეორედ გამოკითხეს 2006-2007 წლებში სადემარკაციო კომისიის ყოფილი თავმჯდომარე გიორგი მანჩგალაძე. საგამოძიება უწყება, არ მალავს, რომ ყოფილი ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნებისთვის ბრალის აღენება ამ საქმეზე სურს. თუმცა ამ დრომდე ვერ ახერხებს. პოლიტიკურ მოლაპარაკებებზე მელაშვილისა და ილიჩოვას გათავისუფლებას მუდმივად ითხოვს ოპოზიცია.